3, 6, 8, 9 და 10 იანვარი ქვეყანაში უქმე დღეებად გამოცხადდა. ამის შესახებ მთავრობის მიერ მიღებული დადგენილება საკანონმდებლო მაცნეში გამოქვეყნდა. დადგენილებას ხელი პრემიერ-მინისტრმა 24 დეკემბერს მოაწერა. დოკუმენტის თანახმად ადმინისტრაციული ორგანო განსაზღვრავს მის დაქვემდებარებაში მყოფ მის სისტემაში შემავალ სამსახურებს, რომელთა მიმართაც არ გავრცელდება ეს დადგენილება, თუ მათი ფუნქციების შესრულება სახელმწიფო ხელისუფლების განხორციელებისა და საზოგადოების ნორმალური ფუნქციონირებისთვის წარმოადგენს გადაუდებელ აუცილებლობას. ასევე დადგენილება არ ვრცელდება საქართველოს ეროვნული ბანკის ზედამხედველობას დაქვემდებარებული პირების წინაშე შესასრულებელ ფინანსურ ვალდებულებებზე. დოკუმენტის თანახმად ეს დადგენილება არ ვრცელდება სახელმწიფო შესყიდვების შესახებ საქართველოს კანონით გათვალისწინებულ სახელმწიფო შესყიდვებთან დაკავშირებულ საქმიანობაზე. მათ შორის ამავე კანონის მესამე მუხლის პირველი პუნქტის ქვეპუნქტით გათვალისწინებულ შესყიდვებთან დაკავშირებულ და სახელმწიფო შესყიდვებთან დაკავშირებულ დავების განხილვის საბჭოს საქმიანობაზე. ზესტაფონში მთავარი საახალწლო ნაძვის ხი აინთო. ღონისძიებები ქალაქის ცენტრალურ მოედნაზე მთელი დღის განმავლობაში მიმდინარეობდა. მოეწყო ორკესტრისა და კოსტიუმირებული გმირების მსვლელობა, საშობაო ბაზრობა, ადგილობრივი ნაწარმის ხელნაკეთი ნივთების გამოფენა გაყიდვა. წარმოდგენილი იყო საბავშვო სივრცე, გაიმართა ზღაპრის გმირების მსვლელობაც. ღონისძიება, რომელიც საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის ორგანიზებით ჩატარდა ქართული ესტრადის ცნობილი ვარსკვლავების საკონცერტო პროგრამითა და გრანდიოზული ფოიერვერკით დასრულდა. ზესტაფონი მასპინძლობს საახალწლო ღონისძიებას, რომელიც საქართველოს მთავრობის ინიციატივით ტარდება, ორგანიზებით ტარდება მთელი ქვეყნის მასშტაბით. აქტივობები დაიწყო 3 საათზე, ბავშვები ძალიან ხალისობენ, ძალიან სხვადასხვა სახის მოხატვა, ხატრობა, კოსტიუმირებული რაღაც თამაშები და რა ვიცი, უამრავი გასართობი არის ბავშვებისათვის. ამავდროულად ჩვენ სადაც ვიმყოფებით ახლა ამ ლოკაციაზე ჩვენი მეწარმეების გამოფენა გაყიდვა გახლავთ. აქაც საკმაოდ ხალხმრავლობა ჩვენი მეწარმეებისთვისაც მართლაც მისასალმებელია ესეთი მგვანი სიტუაციები. და რაც ყველაზე მთავარია, ვართ უკვე მოლოდინის რეჟიმში, 5 საათზე დაიწყება ქართული ესტრადის მომღერალთა მონაწილეობით კონცერტი და ყველაზე უფრო გასახარისი პატარებისათვის, სადღაც 7-8:30-ისკენ გვექნება ნაძვის ხის ანთება, რაც პატარებს ძალიან ახარებს და მინდა ყველა ჩვენ მოქალაქეს, თანაქალაქელს მიულოცო ახალი წლის მობრძანება და უსურვო სიკეთეები. მე ვარ ძალიან კარგ განწყობაზე. მინდა რომ ყველას ვუსურვო ჯანმრთელობა, ბედნიერება და ყველაფერი კარგი, ხვავი, ბარაკა და ყველაფერი, რაც კი შეიძლება. და იყოს ყველა ბედნიერი. ძალიან კარგ განწყობაზე ვარ, ყველა ბავშვი მხიარულობს და ყველა ზესტაფონელს ვცავ დამდეგ შობა ახალ წელს. ვარ ძალიან ბედნიერი და გახარებული, რომ ამდენი ადამიანია ჩართული საახალწლო სამზადისში და სრულიად საქართველოს ვუსურვებ, რომ 2025 წელი ყოფილიყოს მშვიდობის, ერთიანობის და რაც თავარია სიყვარულის წელი. ყველაზე მეტად კიდევ ის მომხარებს, რომ ამ საახალწლო კვირეულში, ესე რომ ვთქვათ, ჩართულები არიან ახალგაზრდები, გვიზიარებენ სხვადასხვა იდეებს, აი მაგალითად ჩემი ნაცნობებიც, რომლებიც ვნახე, რაც ძალიან მახარებს, რომ ახალგაზრდების ერთიანობას შანს. ობით ყველას გილოცავთ, მრავალს დაესწარით ჯანმრთელობა, ბედნიერება, მშვიდობა, სიკეთე და სიხარული დაებიდოს ჩემს ლამაზ ზესტაფონს და მთლიანად საქართველოს. ახალგაზრდული საბჭოს სახელით ჩვენ შემოთავაზებული გვაქვს ჩვენი ხელით და გულით გაკეთებული ტკბილეული, ასევე მეშვიდე სკოლამ გრავირების აპარატით დამზადებული ხის ნაკეთობები მოგვაწოდა, გვაქვს ბისერებით დამზადებული ხელნაკეთი ნივთები. განწყობა არის უმაღლესი, იმიტომ რომ ჯერ ახალი წელი მოდის, მერე
რომ ვიცით რომ ეს ყველაფერი საქველმოქმედოა და ამით უნდა ვიყიდოთ საჩუქრები და ბავშვები უნდა დავასაჩუქროთ, ეს კიდე ორმაგად გვიმაღლებს განწყობას. მარ ძალიან კარგი განწყობით, ყველას ულოცავ და ამდექს. მე აგრეთვე ვარ წარმოდგენილი ჩემი ხელნაკეთებით. და რა ვიცი, მაქვს ძალიან კარგი მოლოდინი ამ საახალწლოდ. ძალიან გავიხარებ თუ გააბედნიერებს ჩემი საჩუქარი ვინმეს. ისევ ამოვარდა ქარბუქი და სავსე მთვარეც მიიმატა. ასე მალე დაბზრი. დღევანდელი საახალწლო ზღაპარი ძალიან ლამაზად წარმოგვიდგინეს ჩვენი სკოლის მესამე კლასის მოსწავლეებმა, მათი კლასის ხელმძღვანელის ქალბატონ მარინა ჭულუხაძის ხელმძღვანელობით საახალწლო სურვილები გამოთქვეს მათ და გაგვიმხილეს, რომელიც დარწმუნებული ვარ აუცილებლად შეუსრულდება. მიდა ბედნიერი ახალი წელი უსურვო ამ ბავშვებს, მათ მშობლებს, სკოლას და მთლიანად საქართველოს. მესამე კლასმა დამსწრე საზოგადოებას, სკოლას, მასწავლებლებს, მშობლებს მიულოცეს დამდეგი ახალი წელი და ჩვენ გვქონდა ესეთი პროექტი ხელოვნების გაკვეთილზე, რომ შეგვექმნა ისეთი ნამუშევარი, რომელიც ჩვენ ამ ღონისძიებისთვის გამოგვადგებოდა და ბავშვებმა გადაწყვიტეს, რომ ერთი დიდი ლამაზი ნაძვისხე შეგვექმნა. ამ ნაძვისხის შექმნის პროცესში ჩართული იყო კლასის თითქმის ყველა მოსწავლე, მაგრამ განსაკუთრებით ინიციატორი იყო რამდენიმე მოსწავლე, რომელსაც ძალიან კარგი ხედვა აქვს აი ამ ხატრობის, ფერების და საკმაოდ ლამაზი ნამუშევარი გამოვიდა და ეს ნაძვისხე დღეს ჩვენს ღონისძიებას ამშვენებდა. ყველას ულოცავ, სრულიად საქართველოს ულოცავ დამდეგ 2025 წელს და ყოველივე სიკეთეს, სიყვარულს და ბედნიერებას ვუსურვებ. ვინ ხარ და აქ საიდან გაჩერდი? ცოტა ხნის წინ თქვენ ჩემს მთელი კალათიები დააკრებულეს. ხო და მეც მოვედი. ამზე იმისთვის ძალიან დიდი ხანი მემზადებოდი და მთელი სული და გულით ველოდებოდით ამ დღეს მთელი კლასი რომ ასე ყველას ერთად გვეზეიმა და ხალხისთვის მიგველოცა დამდეგი ახალი წელი. ამ დღეს მთელი გურთფელობით ველოდებოდით და ძალიან გაგვიხარდა ეს დღე. ყველა გურთფელობით და კარგად თქვით ეს ჩვენი სიტყვები და მრავალი ახალი წელი მიულოცეთ ყველას. დღით დღე მემზადებოდით, ვაუმჯობესებდით ჩვენს ცეკვებს და ყველას გილოცავთ ახალ წელს. ზესტაფონელი პოეტი გოჩა სხილაძე გოდერძი ჩოხელის სახელობის ლიტერატურული კონკურსის ერთგულება მინიატურის ჟანრში გამარჯვებულია. მეორე ადგილის პრემია შემოქმედს მიენიჭა ნამუშევრისთვის ხატი. აღსანიშნავია, რომ გოდერძი ჩოხელის სახელობის ლიტერატურული კონკურსი ერთგულება მინიატურის ჟანრში 2014 წლიდან ტარდება, რომელსაც ფონდი კულტურათა დიალოგი კულტურის სამინისტროს პატრონაჟით ატარებს. კონკურსის სახელწოდება ერთგულება გოდერძი ჩოხელის ერთ-ერთი მინიატურის მიხედვით შეირჩა. პრემია ყოველწლიურად 3 საუკეთესო მინიატურის ავტორს გადაეცემა. ლიტერატურული კონკურსის შედეგების შესახებ გამოქვეყნებულ ინფორმაციაში აღნიშნულია, რომ წლევანდელი კონკურსის დაჯილდოების ცერემონია გასაგები მიზეზების გამო ვერ ჩატარდა. კონკურსი არის, ვიტყოდი იმას, გოდერძი ჩოხელის სახელობის მინიატურების კონკურსი არის, გოდერძი ჩოხელის. თქვენ იცით, გოდერძი ჩოხელი რანაირი კარგი ადამიანი იყო, რა ბრწყინვალე მწერალი იყო, რა უცნაური ბედი ჰქონდა. ხო და მე მიხარია, რომ ამ კეთილშობილი არ არის კაცის სახელს რო უკავშირდება ეს კონკურსი. და ფიქრობ, რომ წესიერად ჩატარდა და ატარებენ მაინც. აი სხვა რაც ხდება ჩვენთან, არ ვიცი ახლა ენა ვერ იტყვის. რა ხდება. როგორც სამსახურში მიღებები ისე ხდება რა ჩვენთან. როცა სკოლა დამთავრებული შეიძლება მიიღონ სკოლაში სკოლის იმდროინდელი დირექტორად და არ მიიღონ, რა ქვია, სორბონის უნივერსიტეტი დამთავრებული მასწავლებლად. ყველა გამოსწავლე ჩააბოროს, ივლისს აკეთი დარეგავს ვიღაცა პეტრე, იმას მიიღებენ ეს დარჩება ესე იმის დამლაგებლად. ეს არის საქართველო. ამას არ უშველა არც თავრობის შეცვლა, არც არ უშველის არასდროს.
აი ესეთ რუდეს არკები მქონდა ჩვენ. ამას ვიტყვი ყოველთვის. იმიტომ რომ ასეა. თუ არ ვიტყვი მაშინ რას ვაკეთებ, ერისთვის წერ. ზე ვიტყვი, მოვიტყვი და ვიძახური ყველაფერი კაია, ყველაფერი სწორია. უკუღმა არის და რაღაცა უნდა გამობრუნდეს წაღმა. უნდა ვეცადოთ. ჩემი განწყობილი სრულად ჩანს. იმიტომ რომ თავისუფალი ვარ, ისედაც თავისუფალი ვარ. არასოდეს არ მოალამის, რაც ვარ. ეს არის ასეთ ამბავზე რომ მე მოვდიოდი ბიბლიოთეკაში, შემომეყარა ადამიანი ახალგაზრდა კაცი, რომელიც რაღაცა სულიერად ვერ უნდა ყოფილიყო რა და მაჩვენა ის პატარა ხატილით აი ესეთი რაღაცა მაჩვენა და მეუბნებოდა რომ ის ხელოსანი სად არის, ტყავის ხელოსანი სად არის, რა თქმა უნდა ამას ტყავი უნდა შემოაკრა გარშემო რაცხას მეუბნებოდა. ვერ გავიგი ახლა მე ამ ხელა რაცხა ხაყალიცი რა ტყავი უნდა შემოეკრა და რო შემოეკრა ეს აღარ გამოჩნდებოდა რა ქვია. ეს ლოცვა და ეს პატარა რაღაცა ასვეთ. მივხვდი რომ ვერ იყო რა. ხო და მე სად არის სახელმწ უთხარი, მაგრამ ვერ გაიგო, მიყურებს, ვერ გებულობს აი რას ვეუბნები და მე წამოვედი და დამჯიქი ესე ბიბლიოთეკაში ახლა მე საწავიდოდი კვირა იყო, შაბათ კვირა იყო და მე განვიცადე ეს ძალიან რომ არ მივიყვანე აქვე იყო ახლოში, მაგრამ იმან ვერ გაიგო რომ უთხარი და განვიცადე ეს და დავწერე მე რაღაცა ამაზე პატარა მინიატურა სახით. დავარქვი ხატი და გაიმარჯვა. სიყოდეს.